მეგობრებო, თქვენი დახმარება სჭირდება ოჯახს, რომელშიც თრალი მამა მრავალი წლის განმავლობაში დედას შვილების თვალწინ სცემდა. ძლიერი სტრესის გამო უმცროს შვილს, ტარიელს, ნევროზი განუვითარდა. როგორც კი ხმამაღალ ლაპარაკს გაიგებს, მაშინვე მღელვარებისგან ხელფეხი უკანკალებს, შიშისგან ენაებმის. დედას წამლებისა და გამოკვლევების ფული არ აქვს, ხშირად საკვებისთვისაც კი არ ყოფნის. ისინი ნახევრად დანგრეულ სახლში ცხოვრობენ, სადაც სახურავიდან ჟონავს და ფანჯრები არ არის. მამა მუშაობს, მაგრამ თელ ხელფას ალკოჰოლის საყიდლად ხარჯავს. თული და შვილები მუდმივ შიშში ცხოვრობენ. რუსუდანი 23 წლისაა, მაგრამ განვითარების თვალსაზრისით პატარა ბავშვივითაა. შობიარობის დროს მიანს ბავშვი ხელიდან გაუვარდა და გოგონამ თავის არეში სერიოზული დაზიანება მიიღო. რუსუდანს დამოუკიდებლად თითქმის არაფრის გაკეთება არ შეუძლია. ჭამაც კი. დედამ უნდა შეახსენოს, რომ საკვები უნდა დაღეჭოს და გადაყლაპოს. მეგობრებო, ოჯახში საშინელი მდგომარეობა. ჩვენი დახმარების გარეშე ეს უბედური ხალხი ვერ გადარჩება. მოდით დავეხმაროთ მათ. ჩვენ მათ დავეხმარებით. მათი ლოცვა კი დაგვეხმარება ჩვენ ღმერთთან დაახლოებაში. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.